განვაგრძოთ ჩვენი საუბარი ქართული წელთაღრიცხვის შესახებ, როგორც გამოირკვა ქართული სამი წელთაღრიცხვა გვაქვს, ეგრეთ წოდებული ქურუმთა ქართული წელთაღრიცხვა, რომლის დასაბამია ძველი წელთაღრიცხვის 540 წელი, ფარნავაზ მეფის ქართული ეროვნული წელთაღრიცხვა, რომლის დასაბამია ძველი წელთაღრიცხვის 284 წელი და ქრისტიანული ქართული წელთაღრიცხვა, რომლის სხვადასხვა სახეობა არსებობს, ეგრეთ წოდებული დასაბამდგანი, ანუ ქრისტიანული წელთაღრიცხვას აქვს წლების ათლა დასაბამდგან. 500 დასაბამის საწყისი თარიღია ქრისტეს შობამდე 5604 წელი. ეს ქართული დასაბამდგანია და არც ერთ სხვა ერს ასეთი დასაბამდგანი არ გააჩნია. შემდეგ ქართული ქრისტიანული ქრონიკონული წელთაღრიცხვა, რომლის საწყისი თარიღია ქართული ფარნავაზ მეფის ქართული ეროვნული წელთაღრიცხვის პირველი წელი, ანუ ქრისტეს შობამდე 284 წელი, რომელიც იწოდება ასეთი ქრისტეს მოსვლიდან. ესე იგი, როცა ქრისტიანულ ქართულ წელთაღრიცხვასთან გვაქვს საქმე, ჩვენ ვამბობთ დასაბამდგან, ანუ ადამიდან, შემდეგ ქრისტეს მოსვლიდან, ესე იგი, ქრისტეს მოსვლის თარიღი არის მე-11-532 წლიანი ციკლი, ამიტომ ამ ციკლის მე-11-532 წლიანი ჟამეული საწყისი თარიღია ქრისტეს შობამდე 284 წელი და დასასრულია ახალი წელთაღრიცხვის 248 წელი. ძველი წელთაღრიცხვიდან 284 წლიდან ახალი წელთაღრიცხვის 248 წლამდე არის სწორედ ეს 532 წლიანი მე-11 მოქცევა. ამიტომ როცა ვამბობთ ჩვენ ქრისტეს მოსვლიდან, იგულისხმება ან ქრისტეს მოსვლის მე-11 მოქცევის პირველი წელი, ანუ იგივე ფარნავაზ მეფის ეროვნული წელთაღრიცხვა, ან ქრისტეს მოსვლიდან, ანუ მე-11 მოქცევის დასასრულიდან მე-12 მოქცევის წლები აითვლება. აი, სწორედ ეს არის ასეთი აღრიცხვა წლებისა დასტურდება ქებაიდა თხზულებაში, რომელსაც ქებაიდა დიდებაი ქართულისა ენისაი ეწოდება. იქ პირდაპირ წერია 4-14 წელი ქრისტეს მოსვლიდან, ესე იგი დამთავრდა ქრისტეს მოსვლის მე-11 ჟამეული, ახალი წელთაღრიცხვის 248 წელს და იწყება ჟამი ქრისტეს მეორედ მოსვლისა. ქრისტეს მეორედ მოსვლის ჟამის დასაწყისია სწორედ ახალი წელთაღრიცხვის 248 წელი. ეს ქრისტიანული წელთაღრიცხვის ორი ვარიანტი, მაგრამ არის კიდევ ორი ვარიანტი, ეს გახლავთ ქრისტეს შობიდან. ეს უკვე ყველასათვის ცნობილია, ქრისტეს შობა მოდის ძველი წელთაღრიცხვის პირველ წელს, დასაწყისი ქრისტეს შობისა ძველი წელთაღრიცხვის პირველი წელი, დასასრული ახალი წელთაღრიცხვის პირველი წელი და მეოთხე უკანასკნელი ქრისტეს ჯვარცმიდან. ესე იგი, ქრისტე ქართული
წელთაღრიცხვით მოდის ახალი წელთაღრიცხვის 31 წელს და ეს ესე იგი ყველა წარწერებში სწორედ ეს თარიღია ფიქსირებული, რომ ქრისტე ჯვარს აცვეს, როცა იგი იყო 34 წლისა და 35 წელში იყო გადამდგარი, ან მეორე ვარიანტი ქრისტე იყო 30 წლის და 31 წელიწადში იყო გადამდგარი, როცა ჯვარს აცვეს. ამდენად აქ ასეთი რამ ხდება. ქურუმთა ქართულ კალენდარულ სისტემას და წელთაღრიცხვას ახორციელებს ქართული ანბანის 35 ასო-ნიშანი. ფარნავაზ მეფის ეროვნულ ქართულ წელთაღრიცხვას ახორციელებს ქართული ანბანის 36 ასო-ნიშანი და ქრისტიანულ ქართულ წელთაღრიცხვას ახორციელებს ანბანის 37 ასო-ნიშანი. ესე იგი, ფარნავაზ მეფის დროს, როგორც სულხან საბა ორბელიანი აღნიშნავს, ქართულ ანბანს დაემატა 36 ასო-ნიშანი და ამან შეცვალა ძველი ქურუმთა წელთაღრიცხვის სისტემა და საკუთრავ ახალ სისტემად ეროვნულ ქართულ წელთაღრიცხვის სისტემად იქცა, რა კი უკვე საყოველთაოდ გაცხადდა თუ როგორ იანგარიშება კალენდარული წელთაღრიცხვა ფარნავაზ მეფის დროიდან. ხოლო ქრისტიანული წელთაღრიცხვა უკვე 37 ასო-ნიშანი ახორციელებს ქრისტიანულ წელთაღრიცხვას და ამას საკმაოდ რთული და ამას ჩვენ მოდი აქ გამოვიდგებით, რადგან ახლა ამისი დრო არ არის, მით უმეტეს ამის შესახებ უფრო რთულია ვილაპარაკოთ. ამდენად ქართული ანბანის ასო-ნიშნებს, რომელიც კალენდარულ ფუნქციას ასრულებს, დიდი მნიშვნელობა აქვს. საქმე ის არის, რომ ის ძველი ქურუმთა ქართული წელთაღრიცხვის მნიშვნელობის ასო-ნიშნებმა, ფარნავაზ მეფის დროინდელმა ქართული ანბანის ასო-ნიშნებმა ქრისტიანულ ხანაში დამატებითი მნიშვნელობა შეიძინეს. თქვათ, რომ ავიღოთ ჩვენ ანბანის პირველი ასო-ნიშანი ან მისი რიცხვით ნიშნობა რიგითი სათვალავით ერთია, მისი ანბანური სათვალავი ერთია, მისი სახელსათვალავი არის 15 და 60 და ამას თავისი მნიშვნელობა აქვს. ეს არის დღეღამის დასაწყისი. დღეღამის დასაწყისი მოდის, როდესაც მთვარე ცაზე კულმინაციურ წერტილს აღწევს, ანუ შუა ღამია და ესე იგი არა მარტო დღეღამის დასაწყისია ანბანის პირველი ასო-ნიშანი, არამედ დღეღამის 24 საათის პირველი საათია, ანუ საათი შუმერულ აქადური საათის 15 წუთია და ეგვიპტური 60 წუთია. ესე იგი, ქართული ანბანის პირველი ასო-ნიშანი დღეღამის 24 საათის პირველი საათია, ხოლო ქანი ასო-ნიშანი, რომლის რიგითი სათვალავი არის 24, დღეღამის 24 საათია, ანუ ერთი კალენდარული დღეღამია. ასე იყო ეს, ასეთია ამის მნიშვნელობა წარმართულ ხანაში. ასევეა ეს ქრისტიანულ ხანაში, მაგრამ ქრისტიანულ ხანაში, თქვათ, დღეღამის დასაწყისი, დღეღამის პირველი საათი ქანი რჩება როგორც დღეღამის ერთი კალენდარული 24 საათი, მაგრამ ქრისტიანულ ხანაში ზოგი ასო-ნიშანი იძენს ახალ მნიშვნელობას. ეს შეეხება მთელ რიგ ასო-ნიშნებს, მაგრამ ჩვენ შევჩერდებით
ერთ ასონიშანზე, კერძოდ ქანზე. საქმე ის არის, რომ ქანის რიცხვითი მნიშვნელობა წარმართულ ხანაში არის რიცხვი რიგითი სათვალავით 24, მერე სახელ, მერე ანბანური სათვალავით 600, მერე თანამიმდევრული სათვალავით 300 და აი ასონიშანი ქანი, რომელიც წარმართულ ხანაში ქვეყნის სიმბოლო იყო, საქართველოს სახელმწიფოს სახელის ქართლი, ყოველი ქართლი, მაშინ ტერმინი საქართველო არ არსებობდა, ამდენად იძენს ასონიშანი ქანი მეორეულ ქრისტიანულ მნიშვნელობას. ეს არის ქრისტე ღმერთი 24 ასონიშანი. 24 ასონიშანი ქართული ანბანისა ჯვარი, ესე იგი ქრისტეს მხოლო ასოიანი, ანუ სამთავრობო დაქარაგმება და 24 ანბანის 24-ის შემდეგ მოდის 25 ასონიშანი ღანი, რომელსაც წარმართულ ხანაში ღმერთის მნიშვნელობა ჰქონდა წარმართული ღმერთისა, ხოლო ქანის მომდენო ქართული ანბანის 25 ასონიშანი ღმერთი, ესე იგი ეს ორი ასონიშანი გაგებული იქნა როგორც ქრისტე ღმერთი. ამავე დროს ქრისტიანობის უდიდესი სიმბოლოა ჯვარი და მისი წარმართული მნიშვნელობა ქვეყანა თითქმის მოიშალა და მან მიიღო ქრისტე ან იესო ქრისტეს მნიშვნელობა. ესე იგი თუ წარმართულ ხანაში ჯვარს ჰქონდა ქვეყნის მნიშვნელობა, ქრისტიანულ ხანაში მან მიიღო ქრისტე ღმერთის მნიშვნელობა. მაგრამ საქმე ის არის, ახლა ჩვენ ქანზე იმიტომ შევჩერდებით, რომ ეს დიდ როლს თამაშობს ქრისტიანულ წელთაღრიცხვაში. საქმე ის არის, რომ მისი თანამიმდევრული რიცხვი მნიშვნელობა არის 300 და ქრისტიანული წელთაღრიცხვა შემოღებული იქნა ახალი წელთაღრიცხვის 300 წელს, ესე იგი ჯვარის რიცხვი მნიშვნელობა და 302 წელს დასრულდა. ხოლო მაგალითად ცხეთის ჯვრის ტაძარზე 600 წელი აღენიშნება ქანის ანბანური სათვალავის მეშვეობით. ესე იგი თუ ჩვენ გვინდა წავიკითხოთ ჯვრის ტაძრის წარწერები, იქ ძალიან დიდ მნიშვნელობას ენიჭება ასო ქანს, რაკი მისი რიცხვითი მნიშვნელობა არის 300 და 600. ამას გარდა საქმე ის არის, ეს ცოტა რთული ასონიშანია. რატომ? იმიტომ რომ ქანი იკითხება ზოგჯერ მხოლოდ როგორც ქრისტე, მაგრამ ზოგჯერ იკითხება როგორც ინისა და ქანის თხზული დაწერილობა. ესე იგი ინი იწერება აი ასე, ინი და ქანი თავისთავად ასე. ესე იგი ეს ჯვარი თავისი დაწერილობით აცხადებს ქრისტეს, იესო ქრისტეს სახელდებას. ესე იგი იესო და ქრისტე. აი მაგალითად ბოლნისის დავით ეპისკოპოსის წარწერაში სწორედ ქანი არის, ესე იგი დასმული პირველ ასონიშნად და იკითხება როგორც იესო ქრისტე. ამავე დროს იესო ქრისტე ნიშნავს ქრისტიანული წელთაღრიცხვის სათვალოს. ი არის 10, ქანი არის 24 და აი მაგალითად იგივე დავით ეპისკოპოსის ბოლნისის წარწერაში მითითებულია ქრისტეს შობის, ქრისტე იყო 34 წლის, ინისა და ქანის ჯამი, ი 10, ქანი 24, 34-ია და ქრისტე ჯვარს აცვეს, როცა იყო იგი
34 წლისა. ესე იგი, აი ასეთი სირთულეებია, რომელიც უსათროდ გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ამიტომაც ვერ ვკითხულობთ მე-9 საუკუნემდე, ახალი წელი მე-9 საუკუნემდე ქართულ ბრწყინვალე წარწერებს, ეს ბოლნისის წარწერები იქნება თუ ეს იერუსალიმის, ბეთლემის წარწერა იქნება თუ ასე შემდეგ თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ უკვე ქართული ანბანის ასონიშნების ქრისტიანული სიმბოლიკა. ამის ერთ-ერთი ნიმუშად მოვიყვანოთ ჩვენ მაგალითად საქართველოს დროშა, სახელმწიფო დროშა, რომელიც ქართულ წარწერებში პირდაპირ მითითებულია, რომ ეს გორგასლიანი დროშა შეიქმნა ახალი წელთაღრიცხვის 450-460 წლების პერიოდში. ესე იგი 10 წლის მითითებულია 10 წლიანი ჟამეული, როდესაც შეიქმნა აი ეს საქართველოს სახელმწიფო დროშა. აი ამ დროშაზე ასახულია სწორედ ქანის როგორც წარმართული, ისე ქრისტიანული ნიშნულობა. საქმე ის არის, რომ ჯვარი 24 ასონიშანი ქართული ანბანისა იკითხება უკვე როგორც ქრისტეს ჯვარი, ანუ ჯვარი პატიოსანი. ეს არის ის ჯვარი, რომელზედაც ქრისტე ჯვარს აცლეს. ამიტომ, როდესაც მცხეთის მთაზე აღიმართა ქრისტეს ჯვარი, საქართველო გაქრისტიანდა. ესე იგი, ქრისტეს ჯვრის აღმართით საქართველო ქრისტიანული ქვეყანა გახდა. ეს მოხდა 326 წელს და ეს ქართულ წარწერებში ყველგან აღნიშნულია. მე-4 საუკუნიდან, ახალი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნიდან ყველგან წერია, რომ საქართველო გაქრისტიანდა ქრისტეს ჯვრის აღმართვით მცხეთის მთაზე და რამდენი დავა იყო იმის შესახებ, თუ როდის გაქრისტიანდა საქართველო. ესე იგი, ჩვენ ახლა აი მოკლედ თქვათ ამ ქართული დროშის შესახებ. მისი შემოღების თარიღი ცნობილია, მაგრამ ასე იკითხება ქრისტეს ჯვრის, ესე იგი, ქანს ქრისტეს ჯვრის მნიშვნელობა აქვს. ანუ ჯვარი პატიოსნისა და ქრისტე ღმრთის ქვეყანა, ეს უკვე ქვეყანა ჯვარი უკვე წარმართული ის არის. ქვეყანა ყოვლისა ქართლისა. ესე იგი, გასაგებია. ქანი იკითხება როგორც ქრისტეს ჯვარი, როგორც ქრისტე ღმერთი, როგორც ქვეყანა და როგორც საქართველო. ამდენად ცხადია, რომ 4 წაკითხვა აქვს ამ ჯვარს, ეს არის ქრისტეს ჯვრისა და ქრისტე ღმრთის ქვეყანა ყოვლისა ქართლისა ნიშნავს ყოველი ქართლის 4 ქვეყანა საკუთრივ ქართლი, ეს ჩრდილოი ქვეყანა, სამხრეთი ქვეყანა ქართლისა, ეს არის ტაო-კლარჯეთი, აღმოსავლეთის ქვეყანა ყოვლისა ქართლისა არის კახეთ-ჰერეთი და დასავლეთი ქვეყანა ყოვლისა ქართლისა არის ეგრის აფხაზეთი. ანუ ქრისტეს ჯვრისა და ქრისტე ღმრთის ქვეყანა ყოვლისა ქართლისა, საკუთრივ ქართლისა, კახეთ-ჰერეთისა, ეგრის აფხაზეთისა და ტაო-კლარჯეთისა და ეს ქართლი გულისხმობს ერთიან საქართველოს, ანუ ეს არის ერთიანი საქართველოს 4 კუთხე და ამავე დროს აი ამ ერთიან საქართველოს ის გამოთქვა მხოლოდ ქართულია 4 კუთხი ჯვარი წერია. ამდენად
წინვალე წაკითხვა. ეს დროშა ზოგს მიაჩნია თითქოს ეს იუდეველთა თუ ისრაელთა ის იყო, მაგრამ ეს არა. ეს მხოლოდ ქართულად იკითხება და ამდენად ეს პირდაპირ ქართული სახელმწიფო დროშა, რომელიც შეიძლება მომდინარეობს ფარნავაზის დროიდან, მაგრამ უეჭველია, რომ გორგასლის დროიდან იგი ერთიანი საქართველოს სახელმწიფო დროშა. მადლობთ.